Чемо мეგობრებო? Дебота цмебо. Даудгет гверчи, ჩვენი ხალხის ლიდერს ბატონ ბიძინა ივანიშვილს. Ам ადამიანის წინამძღოლობით ქართველი ხალხი, ჩვენი ქვეყანა აუცილებლად მიაღწევს გამარჯვებას და ჩვენ გავიმარჯოთ ყველა ერთად. მინო. მეც თქვენსავით ერთი რიგითი ჯარისკაცი ვარ, რომელსაც არ უნდა რომ მუდამ კასტრირების შიშის ქვეშ ყოფი მთავარ სარდალი ყავდეს. Миша, ხალხ აღარ ჯერავ შენი, შენ უნდა წახვიდე. უნდა ისწავლო წასვლა და არა გაქცევა, როგორც გარბოთი ბრძოლის ველიდან თუ პარლამენტიდან. Миша, იცოდე, ქართველი ხალხის ბრძოლა სამართლიანია და ქართველი ხალხი აუცილებლად გაიმარჯვებს. Чемо მეგობრებო, დებოთა ძმებო, ასე ერთ სულოვნებით როგორც დღეს, ჩვენ ყველანი აუცილებლად გავიმარჯოთ.